წყალტუ ბოში სოფელ ფარცხანაყანებში თუ ჩახვალთ და პოლიკარპე თევდორაძის ოჯახს იკითხავთ 1774 წელს საფრანგეთში დამზადებულ იშვიათ და საოცარ მუსიკალურ ინსტრუმენტს ნახავთო. ასე გვითხრეს და ჩვენ სიმერეთში განსაკუთრებული ემოციის მიღებისა და ანტიკვარის ნახვის იმედით ჩავედით. იმედი კი ნამდვილად არ გაგვიცრუდა. გზაც მარტივად გავიკვლიეთ. სოფელში ჩასულებს გამორჩეული და უცნაური ინსტრუმენტის ხმა შემოგვესმა. Музикас гауқевит. Исиц тавад гагуцва Тевдорадзеების ოჯახისკენ და ჭიშკარში საინტერესო მასპინძლებით დაგვახვედრა. ოჯახის უფროსი კი ასე გაგვეცნო. პოლიკარპე თევდორაძე. შოთა ზე. მეტსახელად ტახული. უმეტესი ხალხი ასებიც. ცოტა სუქარი ბავშვი ყოფილიყო და ტახი, ვერ ტახებითაო, ტახებითა და რა არ ხვე, ტახული და მომყობა მის მე სახელი ბაბუ. ძეებთან სტუმრისთვის სახლის კარიც ყოველთვის ღიაა და მუსიკალური კარადისაც. ასე ეძახიან ამ ოჯახში იშვიათ და განსაკუთრებულ ინსტრუმენტს, რომელიც მუსიკალურ სამყაროში ორკესტრიონის სახელითაა ცნობილი. ეს ანტიკვარული ნივთი ამ სოფლისთვის უკვე 50 წელია სავიზიტო ბარათად იქცა. ინსტრუმენტის გზა საფრანგეთიდან ფარცხანაყანებამდე ასეთი ყოფილა. ეგ ანტიკვარი არის 72 წლიდან ჩვენს ოჯახში, რომელიც შეიძლება მომაჩემი. ქალაქ თბილისში სოფლის ოჯახი ყოფილა ეს ქრივი ქალი და ბატონო აიგი ასეთი შკაფია ვაგერა და გაყიდა იმ ქალმა და იყიდა მომაჩემმა წამოიღო და მის მერე დგას აქ უცხო ადამიანები როცა პირველად შემოდიან ხედავენ ჩვეულებრივი კარადა დგას ნუ კარადა გარედან რაც არის ეს არის თითქოს ანტიკვარი მაგრამ მე როცა გავაღებ კარებს და აუ გაოცებულები უყურებენ და რა ხდება ეს ხომ მთელი ორკესტრია, ეს ხომ მთელი სვეტია და მთელი სუფრა აიშლება ხოლმე აქ დგას, ვიდეოებს უღებენ. ეს იყო ძალიან ისე. ტაძარში გადაგდებული რო იქნებოდა ნივთი, გავასუფთავეთ, გავაწყრიალეთ, გოუარეთ, დავდგით და გუგლი დღესაც დიდი სიყვარულით და პატივით. მეტი პატივისცემას ერთგულ პატრონებს არასდროს უკარგავს. აქ მოსულებს ყოველთვის ისე უმასპინძლდება, რომ თუ ერთხელ მაინც მოусმინეთ ამ მუსიკას, სტუმართმოყარე მხიარულ იმერულ ოჯახში გატარებული დრო არასდროს დაგავიწყდებათ. როცა ახლა ახლა თქვენ ისა და ასე უცხო სტუმარი შამოვა, მაშინ აბა, მაგარი ჭიშკარი ჩამოყავს, მოდი მოგასმენებ რაღაცას და ცხალდუბლიდან იყვნეთ ცოლქვარი, მოსული ახალგაზრდა ცოლქვარი საზღვარით იყო ეგერიქი და იქ კიდევ ნახეთო და ახლაო სოფელი აქ არის რომ ჩამევე სახშიო მშობლებთანო დაგვაინტერესა ნახოთო და მევიდე სანახავად კი ბიზია ჩამევე იყო ვერაღე და რამდენ უნდა განევიხადოთ თუ რომ გაი გარე ბიზია მე უთხრა რა ენაყო ვაიბე რა შობიტო ხალხო თქვენო ფული შეგიძლიათ თუ ამიტი გააკეთოთო აგე რა ნახველი შაბუარ და 10 ლარი რაღაცა დაადეი ფასი ყველა გადაგიღა არა ვიცი არ მინდა მე უთხარი მაგის ანაშონი ფული მე ყველკე ვარას კანადაში გაიგეს ირანში გაიგეს ირანიდან შემოგვითვალეს კიდევაც რომ მაქს ვიღაც მილიარდერმა მუზეუმი გავაკეთე ასეთი ძველი საკრავების და თუ კი ნებას თუ არ მომყიდითო მათხოვეთო გაიგე ფიქირავეთო და ფულს თუ გამოგიგზავნითო როცა ამ სანახავად მოვიანო მაგრამ აი ხომ გითხარით როცა მოვიდა ეს კარადა ამ სახში დადგა იმ ადგილზე და იქ არის იქედან შეიძლება არსა და წასულა და არც აპირებს წასულს აი შეიძლება მოგო იქ აწეულია გირაზე ნახე ბაბუ კი ანტიკვარულ ნივთს რომ გამორჩეული ადგილი უკავია როგორც სახლში ისე თითოეულის გულში ამას ოჯახის პატარა წევრებთან გასაუბრებითაც ადვილად მიხვდებით 10 წლის სესილი და 8 წლის ილია თევდორაძეები გვიყვებიან რომ მათთვის ამ საუცხოო კარადის დამსახურებით სახლში გატარებული ყოველი დღე დღესასწაულია ბოთავთო მე და სესილი შეგვაფხოვეთ და უკროს დაბადების დღე მქონდა ჩავრთეთ არღანი და გავრთეთ ყველა მე ამნე ძალავის არ მიყიდე რა გავიგები და ეს არ მომეტევა მე ძალიან მიყვარს მეც შულიშულებს უყვარს ძალიან და რო ჩართავს ხოლმე გაიგონებს მეზობლის ბავშვები და იმ წუთში მოდიან აქ შემოდიან რა ხდება შემოყოფენ თავს და მე და ყველა ერთად ცეკვას მაგას ნებათუბიასი სულ არ გააჩერებელი ბაბუ ჩავთავ ვიტომ მეკითხება რომ ახლა ხო იცი არა აი ყოველ წუთში შედის რუვედ რო მაგნიტაფონით ყოველ წუთში ჩართო და ხო აღა მოფრთხილება უნდა მე მეკითხები ჩართე ბაბუ ახლა რო გინდა ჩართე უყვარს
და წარმომიდგენე რომ როცა ახლა უყარს იმას მე რაღაცა შეძულდეს რომ ბავშვი რომელიც 8 წლის შეიყარებს მე იმას შეძულდეს ეს. ფარცხანაყანებში ფრანგული მელოდიები აღარ ავის უკვირს, მაგრამ ჩამოსული სტუმარი გაკვირვებას ვერასდროს მალავს. მით უმეტეს მაშინ, როცა აღმოაჩენს, რომ ეს ინსტრუმენტი ევროპულის გარდა ქართულ მელოდიებსაც გამართულად აჟღერებს და ყველა ეროვნების ხალხს ამ ოჯახში გულღია დეპატიჟება. როგორც სუფრა ახლა ქართველი კაცი სტუმარ სუფრას უწყობდა მიაწოდებ, ამას რო დაუკრავ იმ სუფრაზე წინ ვაყერებ, რომ იმას მოვასმენინებ. რანაირი სტუმარი წავდა მოვიდეს ეს მოისმეს მე იქირე ყველას ავიწყდება სუფრა ვივიღეთ იდეული სიამოვნება და მე ბევრჯერ ძალიან კმაყოფილს რო უშვებ კაც ჩემთვის ყველაფერი იგი ამ განცვიფრების თვალებს ვდე ენახავ იმაზე დიდი სიამოვნება რა არის რომ შენ იმას იმდენი ასიამოვნე იმ მოსულ სტუმარს რაღაც საოცრება ანახ 50 წელია ამ ოჯახში ვარ 50 წლის განმავლობაში მე ისე შევისის ხორცეს რომ ის არის ისევე როგორც ჩემი შვილი თმარი ოთელი ოჯახის წევრია ამიტომ ის აქ უნდა იყოს არ შედარ უნდა წავედი თუ ეს ნივთი ამ სახლში არ იქნება თითქოს დაკავებული დაცარი